საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით. დღეს ერთად გავუძღვებით 2396 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 127,765 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2396-ად. 3 2 და 6. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი არის 24, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. მეორე ბურთიც გზაშია. და მეორე ბურთი არის 15. 24 და 15, ორი ბურთი უკვე ცნობილია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 21. გადავიმეორებ, 24, 15 და 21. მეოთხე ბურთის ჯერია. და ეს არის 32. 24, 15, 21 და 32. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. გამოჩნდა მეხუთე ბურთიც. მეხუთე ბურთი არის ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ აი ეს სოლიდური თანხა 127,765 ლარი და ბოლო ბურთის ჯერია. მაშ ასე ბოლო რიცხვი არის 10. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 24, შემდეგ 15, 21, 32, 10 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ამშვენებს დღევანდელ კომბინაციას და რადგან ოქროს ბურთი გამოჩნდა, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საფუძვე კატეგორიის მოგებული თამაშდება 127,765 ლარი და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2396 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრნი ხართ. შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 628-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. მესამე საფუძვე კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 151 ლარი. ვლოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.